რამდენადაც ვიცით, ბიომრავალფეროვნება დღეს კრიზისის წინაშე დგას. სახეობათა გადაშენება, რაც გახლავთ ადამიანის მიერ განპირობებული ძირითადი მიზეზი ამ კრიზისისა, შეიძლება აგრეთვე ხდებოდეს, როგორც ბუნებრივი ფენომენი. სახეობათა გადაშენება ხდება ბუნებრივი მიზეზებითაც, როგორიცაა მეტეორის ჩამოვარდნა, ვულკანური ამოფრქვევა, კლიმატის ცვლილებები, ქანების დრეიფი და მთელი რიგი ბუნებრივი მოვლენებისა, რომელთაც ადგილი ჰქონდა გეოლოგიურ რეონთა მანძილზე ადამიანების ჩარევის გარეშეც. მეცნიერებმა გამოიანგარიშეს ბუნებრივი გადაშენებების ფონური სიხშირე, ანუ გადაშენებულ სახეობათა საშუალო რაოდენობა ერთი წლის მანძილზე. ეს რიცხვი დაახლოებით 1-დან 5-მდე მერყეობს. ამ ფონური სიხშირის არსებობა განპირობებულია გარემოს იმ ბუნებრივი ცვლილებებით, რომლის წინაშეც გამუდმებით იდგნენ ცოცხალი ორგანიზმები. მათი ნაწილი ეგუება ამ ცვლილებებს, ნაწილი კი ვერა. დიდ ცვლილებას აქვს პოტენციალი გამოიწვიოს გადაშენება. გადაშენება შეიძლება არ მოხდეს პირდაპირი გზით, ანუ არ არის აუცილებელი ბუნებრივმა კატასტროფამ დახოცოს ორგანიზმთა გარკვეული სახეობა. გადაშენება შეიძლება განპირობებული იქნას არაპირდაპირი გზებით, როგორიც არის გაზრდილი კონკურენცია საკვებზე, ან თუნდაც წაცებლისა და პარაზიტებისგან თავდაცვის უნარის შესუსტება. დღესდღეობით არსებული მონაცემებით სახეობათა გადაშენების სიხშირე დაახლოებით 10,000-ჯერ აღემატება ბუნებრივ ფონურ სიხშირეს და ამის მიზეზი ჩვენთვის ყველასთვის კარგად არის ცნობილი. მიზეზი ვართ ჩვენ. მოდით გადავხედოთ დედამიწაზე სიცოცხლის ისტორიას. მომხდარა თუ არა ამხელა მასშტაბით გადაშენება ადრიც და რისი გაგება შეგვიძლია ჩვენ ამით? პასუხი გახლავთ დიახ. მასობრივი გადაშენებებს ადრიც ჰქონია ადგილი. დღესდღეობით ჩვენ ვდგავართ ყველაზე მასობრივი გადაშენების წინაშე ცარცული პერიოდის გადაშენების შემდეგ, რომელსაც ადგილი ჰქონდა 65 მილიონი წლის წინ. ეს გადაშენება ყველასთვის კარგად არის ცნობილი, განსაკუთრებით კი ბავშვებისთვის, ვინაიდან ამ გადაშენებით დასრულდა დინოზავრების ეპოქა. ეს გადაშენება გამოიწვია დედამიწაზე დიდი ასტეროიდის ჩამოვარდნამ, რომელსაც მეცნიერები ბოლიდს უწოდებენ. ამიტომაც თუ სადმე წააწყეთ ტერმინს ბოლიდის დაჯახება, უნდა წარმოიდგინოთ რაღაც წარმოუდგენელი სიმძლავრის ბიძგი, რაღაც დიდი აფეთქება. ზოგიერთის მოსაზრებით, ამ დიდი დაჯახების შედეგად წარმოიქმნა უზარმაზარი 15-20 კილომეტრამდე სიღრმის და 170 კილომეტრამდე სიგრძის კრატერი, რომელიც დღეს ჩამარხულია ნალექში, იუკატანის ნახევარკუნძულის მახლობლად. ამ კრატერის წარმოქმნა გამოიწვია 10 კილომეტრი დიამეტრის მქონე ბოლიდმა. მსგავსი მოვლენები ტოვებს შესამჩნევ ფიზიკურ კვალს დედამიწის ქერქში. გეოლოგები იყენებენ მსგავს მარკერებს სპეციფიკური პერიოდების დასასახელებლად. სწორედ ამ მარკერების მიხედვით ეძლევა დასახელება გეოლოგიური დროის ინტერვალებს. სახელწოდებები, როგორიცაა პალეოზოური, კამბრიული, კარბონაფერი, კაინოზოური, გამოიყენება პლანეტის ისტორიაში არსებული გეოლოგიური ეპოქების, ერების თუ პერიოდების დასასახელებლად. მეცნიერებს აინტერესებთ, გვაქვს თუ არა დღესდღეობით ადამიანებს გამოწვეული ისეთი ცვლილება, რომლის აღმოჩენაც შესაძლებელი იქნება მილიონობით წლის შემდეგ. მეცნიერების ნაწილი თვლის, რომ ჩვენ ასეთი ცვლილებები უკვე გამოვიწვიეთ და გეოლოგიურ ეპოქას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ანთროპოცენის სახელით მოიხსენიებს. ანთრო, ან ანთროპო, ნიშნავს ადამიანს. სუფიქს ცენ, ან ცენი, კი ვიყენებთ ეპოქების აღსანიშნავად. მეცნიერთა ამ ნაწილის აზრით, ჩვენ შევქმნით ახალი ეპოქა დედამიწის ისტორიაში, რომელიც მდიდარი იქნება ისეთი ნამარხებით, როგორიც იქნება პლასტმასის ნარჩენები და ნახშირბადის სქელი ფენა, რაც კიდევ ერთხელ ხას გაუსვამს იმ წარუშლულ კვალს, რომელიც ჩვენ დავტოვეთ დედამიწის გეოლოგიურ ისტორიაში და რომელიც შემოინახება ეონების მანძილზე. გადავხედოთ დედამიწის ისტორიას და გადაშენების მოვლენებს. რისი სწავლა შეგვიძლია ჩვენ ყველაფერი ამით? ჩვენ ვიცით, რომ ბიომრავალფეროვნება რეგულირდება წონასწორობით სპეციაციასა და გადაშენებას შორის. იზრდება თუ არა ბიომრავალფეროვნება მდგრადად დროის მანძილზე, თუ მან უკვე გარკვეულ წონასწორობას მიაღწია. სპეციაცია, როგორც ვიცით, გამოწვეულია ერთი სახეობის მიერ ორი ახალი სახეობისთვის დასაბამის მიცემით. ეს ორი სახეობა შემდეგ კვლავ ორ ახალ სახეობად იყოფა და ასე გრძელდება დროის მანძილზე. ამ ლოგიკით სახეობათა რაოდენობა გამუდმებით ექსპონენციალურად უნდა იზრდებოდეს. რეალურად სახეობათა რაოდენობის ზრდა რეგულირდება გადაშენებით. ბიომრავალფეროვნების დროზე დამოკიდებულების გრაფიკს თუ შევხედავთ, მივიღებთ რაღაც ასეთს. შეამჩნევთ, რომ საერთო ჯამში ბიომრავალფეროვნებას მართლა ახასიათებს ზრდის ტენდენცია, მაგრამ ყურადღება გასამახვილებელია რამოდენიმე წერტილზე ამ გრაფიკზე. აქ, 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 აქ და აი აქ. წერტილები, რომლებიც გვიჩვენებს ბიომრავალფეროვნების სერიოზულ შემცირებას. ეს მოვლენები ცნობილია როგორც მასობრივი გადაშენებები, მოვლენები, რომლის დროსაც ძალიან ბევრმა სახეობამ შეწყვიტა არსებობა. მომენტები, როდესაც გადაშენების სიხშირე გაცილებით აჭარბებდა ბუნებრივ ფორმურ სიხშირეს. ამ მოვლენების შესწავლა ფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს მოვლენები უთავაზობს დიდი გადაშენების საკმაოდ საინტერესო და რელევანტურ მიზეზებს. მოდით ჩავუყნავდეთ თითოეული დიდი გადაშენების დეტალებს.
პირველ მათგანს ადგილი ჰქონდა ორდოვიკული და სილურიული პერიოდების მიჯნაზე 400-450 მილიონი წლის წინ. ალბათ გაინტერესებთ, რა ინფორმაცია შეიძლება მივიღოთ მოვლენისაგან, რომელიც ასეთ შორეულ წარსულში მოხდა. როგორც ვიცით, ამ პერიოდში ზღვის უხერხემლო ორგანიზმთა 60% განადგურდა. როგორც ცნობილია, ეს გადაშენება განპირობებული იყო იმ დროს არსებული გიგანტური კონტინენტის, გონდვანას გადაადგილებით. გონდვანა ალბათ საკმაოდ საინტერესო ადგილი უნდა ყოფილიყო. თუ არ გავითვალისწინებდით იმ ფაქტს, რომ ის თანდათან გადაადგილდებოდა სამხრეთ პოლუსისკენ და იწოდა ზღვის დონის თანდათანობით დაწევას, ვინაიდან პლანეტის ნალექის დიდი ნაწილი ყინულის სახით ჩერდებოდა გონდვანაზე და აღარ ჩაედინებოდა ოკეანეში. ამ ზრებმა გამოიწვია ეკოსისტემათა რღვევა მთელი კონტინენტალური შელფის გასწვრივ, რაც საბოლოოდ მასობრივი გადაშენებით დასრულდა. მეორე მასობრივი გადაშენება მოხდა გვიან დევონურ პერიოდში, დაახლოებით 374 მილიონი წლის წინ. გასაოცარია მეცნიერებს ასეთი სიზუსტით რომ შეუძლიათ ინფორმაციის მოპოვება, მაგრამ ფაქტია ცნობილია, რომ დედამიწაზე არსებული ორგანიზმების გვარების 50% სწორედ ამ დროს გადაშენდა. კარგად დაუფიქრდით ამას, საუბარია არა სახეობებზე, არამედ მთლიან გვარებზე, რაც თავისთავად უამრავ სახეობას გულისხმობს. მეცნიერთა ნაწილი თვლის, რომ ეს გადაშენებაც ბოლიდის დაჯახებით იყო განპირობებული მსგავსად დინოზავრების გადაშენებისა. ნაწილი კი თვლის, რომ ეს გადაშენება სხვა ბუნებრივმა კატაკლიზმებმა გამოიწვია, როგორიცაა ოკეანის ვულკანიზმი ან დიდი გამყინვარება. არსებობს მოსაზრება, რომ საქმე ჰქონდა არა გადაშენებასთან, არამედ სპეციაციის ძლიერ შემცირებასთან. ცხადია, რომ საჭირო ამ საკითხის უფრო სიღრმისეული კვლევა. მესამე ასეთი დიდი გადაშენება მოხდა პერმიული პერიოდის ბოლოს, პერმიული და ტრიასული პერიოდების მიჯნაზე, დაახლოებით 252 მილიონი წლის წინ. ეს მოვლენა დიდი სიკვდილიანობის სახელით არის ცნობილი, ვინაიდან ეს იყო დედამიწის ისტორიაში ყველაზე დიდი გადაშენება, რომლის დროსაც წყლის ორგანიზმთა 96% და ხმელეთის ორგანიზმთა 70% გადაშენდა. აგრეთვე ეს გახლდათ ის გამონაკლისის შემთხვევა, რომლის დროსაც მწერებმაც განიცადეს დიდი დარტყმა. საბოლოო ჯამში ორგანიზმთა გვარების 83% გაქრა დედამიწიდან. არსებობს უამრავი ვერსია ამ გადაშენების მიზეზებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ვერსია გახლავთ რამოდენიმე ბოლიდის დაჯახება. ერთ-ერთი მასობრივი ვულკანიზმი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ციმბირულ ტრაპებში. ცეცხლი და ლავის მასობრივი ნაკადი საკმაოდ სერიოზულ დარტყმას აყენებდა არსებულ გარემოს. გადაშენების მიზეზის ერთ-ერთი ვერსია გახლავთ სწრაფად მზარდი სათბურის ეფექტი, რაც განპირობებული იყო ოკეანის ფსკერიდან მეთანის გამოთავისუფლებით. მეთანი ოკეანის ფსკერზე შეიძლება ინახებოდეს ნალექის სახით, კლათრატის ფორმაში, რომელიც ბაქტერიული აქტივობის შედეგად წარმოიქმნება. გეოლოგიურმა ზრდებმა შეიძლება გამოიწვიოს პოტენციური სათბური გაზის მეთანის გამოთავისუფლება ოკეანის ფსკერიდან ატმოსფეროში. მეცნიერების ნაწილში არსებობს ვერსია, რომ ეს გადაშენება გამოიწვია ზღვის ზონის ცვლილებამ, რაც თავის მხრივ კლიმატის ცვლილებამ განაპირობა. კლიმატის ცვლილებას შესაძლოა გამოიწვიოს ზღვაში ჟანგბადის შემცველობის შემცირება, ან თუნდაც ოკეანეთა ცირკულაციის ცვლილება. გადაშენება შესაძლოა გამოწვეული ყოფილიყო ყველა ზემოხსენებულ მიზეზთა საკმაოდ არასასურველი ერთობლიობით. საკმაოდ მარტივი წარმოსადგენია ვულკანის, როგორ შეიძლება გამოიწვიოს მიწისძვრები, რაც თავის მხრივ გამოიწვია ოკეანების ფსკერიდან მეთანის გამოთავისუფლებას. ეს უკანასკნელი კი ოკეანთა ცირკულაციის ცვლილების მიზეზი გახდებოდა. ერთი სიტყვით, ადგილი ექნებოდა სტიქიურ უბედურებათა მთელ კასკადს. მეოთხე დიდი გადაშენება მოხდა ტრიასული და იურული პერიოდების მიჯნაზე 201 მილიონი წლის წინ. წყლის ორგანიზმთა გვარების 34% თელს რიგ ხელის ორგანიზმებთან ერთად გაქრა ჩვენი პლანეტიდან და ასპარეზზე დაუთმო დინოზავრების აღზევებას. ვაშა! რითი გაიხარებდნენ 500 წლის ბავშვები, რომ არ მომხდარიყო ტრიასული იურული გადაშენება? ამ გადაშენების ზუსტი მიზეზი ცნობილი არ არის, მაგრამ აქაც არსებობს თეორია, რომ საქმე ჰქონდა არა გადაშენებასთან, არამედ სპეციაციის სერიოზულ შემცირებასთან. მეხუთე და ყველაზე მეტად ცნობილი დიდი გადაშენება გახლავთ ცარცულ პალეოგენური პერიოდის გადაშენება, რომელიც მოხდა 65-66 მილიონი წლის წინ. ეს ისტორია ყველასთვის ცნობილია. გიგანტური ბოლიდი დაეჯახა დედამიწას, რის შედეგადაც გადაშენდნენ დინოზავრები, სხვა ბევრ ცოცხალ ორგანიზმთან ერთად. სახეობათა 75% გადაშენდა, რასაც მოჰყვა სწრაფი აღდგენა, რამაც დასაბამი მისცა თანამედროვე ბიოტს. სწორედ ამ პერიოდში აღზევდნენ ძუძუმწოვრებიც. ყოველივე აქედან შეგვიძლია დავასკვნოთ ერთი: სიცოცხლე საკმაოდ მტკიცე და ჯიუტია. ის როგორც მინიმუმ უკვე 5ჯერ აღდგა საკმაოდ გასაოცარი გზებით. ეს ფაქტი ბადებს საკმაოდ ლოგიკურ შეკითხვას: რა ხდება მასობრივი გადაშენების შემდეგ? რაც ცვლილებებს იწვევს ეს გაუთვალისწინებელი გარემოება, რომელიც სახეობებისთვის იღება ეკოსისტემაში კარი მრავალი სახეობის ამოვარნის შედეგად? ვინ დაიმკვიდრებს ახალ ადგილს? ვინ ისარგებლებს ახალი გარემოებებით და რამდენად სწრაფად მოხდება ეს? ეს შეკითხვები გახლავთ საკმაოდ რთული, მაგრამ ამავდროულად საკმაოდ საინტერესო და მეცნიერულად რელევანტური. ხალხი საკმაოდ დიდი რაოდენობა იკვლევს პასუხებს ამ შეკითხვებზე, და ეს ლოგიკურიცაა. ყველანი ხომ წარსულიდან მოვდივართ.
ზოგჯერ კი თუ არ იცი საიდან მოდიხარ, ვერ გაგებ იმას, თუ საიცა ხოლმე მომავალში. მასობრივ გადაშენებათა მიზეზები მეტნაკლებად ნაცნობად უნდა ჟღერდეს თქვენთვის. ვინაიდან მიზეზებს მიყვართ ამ ვიდეოს დასაწყისთან, სადაც საუბარი გვაქვს რიგით მეექვსე დიდ გადაშენებაზე, რომელსაც ადგილი აქვს ანთროპოცენის პერიოდში. დედამიწის ისტორიაში პირველად მასობრივი გადაშენების მიზეზი გახლავთ ერთი სახეობა. ჩვენ. ვინ იცის, რა შედეგებით დამთავრდება ეს დიდი გადაშენება? ძალიან არ მინდა წარმოდგინა სამყაროსი, სადაც ვერ შეხვდებით ვეფხვებს, ლურჯვეშაპებს, სექუოიებს, ორაგულებს, გიგანტურ მოლუსკებს, მარჯნის რიფებს. ამ ორგანიზმების და მათზე დამოკიდებული ეკოსისტემების გარეშე ჩვენი დრო ამ პლანეტაზე შეზღუდულია. ჩვენ ვიქნებით არა მხოლოდ მიზეზი, არამედ უშუალო ნაწილი მასობრივი გადაშენებისა.